გიორგი ბაჩიაშვილის სასამართლო პროცესი რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და თავად მოგვიყვება ბიზნესმენი თუ რა შინაარსის იყო ნატო ხანძრავას განცხადებები სასამართლოში და როგორი იყო მისი პოზიცია. მოგესალმებით ბატონო გიორგი, იმის მიუხედავად რომ თქვენი სურვილი იყო რომ ღია და საჯარო ყოფილიყო ეს სასამართლო, მოსამართლე მაინც დახურა. რაზე მიანიშნებს ეს ყველაფერი, რატომ გახდა ამის აუცილებლობა რომ პროცესი ყოფილიყო დახურულ კარს მიღმა? ბიძინა ივანიშვილმა მის გასცა განკარგულება რომ მისი თანამშრომლები, მისი შავი მოვლარე და მისი მოადგილე არ ყოფილიყვნენ საჯაროდ დაკითხულები. ერთადერთი მიზეზი ამისი იქნებოდა ის, რომ მათ მოუწიათ 3 საათის განმავლობაში ორივეს იმის მტკიცება, რომ ქართულ ბანკი კი არ არის ჩვეულებრივი სალარო ივანიშვილის, რომ ნებისმიერი პროცედურა, ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც მათ შორის ჩემ კომპანიას აქვს გაფორმებული ბანკთან, ყოფილა თურმე შირმა, მაგას არ უნდა მივაქციოთ ყურადღება და ყველაზე მთავარი არის ივანიშვილის სიტყვა, რომელიც აქვს დაგონილი მარტო ნატო ხაინდრავას ამ ბანკში. აი რა ბრალდება ამბობდა ანუ ამასთან დაკავშირებით რომ ბიძინა ივანიშვილმა მას უთხრა რომ აი 5 მილიონი რომელიც ცესხა დაიღო გიორგი ბაჩიაშვილმა იქიდან მოგებას მე მომცემდა ანუ ნაწილობრივ ესეთი ივანიშვილმა უთხრა რომ ეს იყო მისი ინვესტიცია ბიზნესში და გიორგი ბაჩიაშვილი საერთოდ მხოლოდ რაღაც ტექნიკურ როლს ასრულებდა. ეს არის ანუ ბიძინა ივანიშვილის ზეპირი ჩვენების და პოზიცია, რომელიც არ მყარდება არც ერთი დოკუმენტით. კიდევ ერთხელ ვამბობ, მთელი სასამართლოს განმავლობაში დღეს მიდიოდა მსჯელობა იმაზე, როგორ არ უნდა მიგვექცია ყურადღება იმ კონტრაქტებზე, რომლებიც იყო გაფორმებული ჩემს კომპანიას და ქართულ ბანკს შორის. იმ კონტრაქტებზე, რომლებიც იყო გაფორმებული ივანიშვილის და ქართულ ბანკს შორის. აი პროკურატურაც და თავად ივანიშვილის ადვოკატიც ამტკიცებს რომ არაერთი მტკიცებულება, მათ შორის დოკუმენტებითაც დასტურდება რომ შეთანხმება ნამდვილად ასეთი იყო. თქვენ ამბობთ საპირისპიროს რომ არანაირი დოკუმენტი არ ყოფილა. აი პროკურატურა მან თავად ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა მსგავსი შინაარსის დოკუმენტი წარმოადგინა. პროკურორი უბრალოდ კამერების წინ ფუჭს სიტყვაობს, როგორც სასამართლოს სტომაში, ის რაღაც საერთო ფრაზებს ამბობს, რომ თითქოს დოკუმენტურად რაღაც მტკიცდება, მაგრამ ვერც ერთი დოკუმენტი ვერ წარმოადგენს, ანუ გაასაჯაროოს წარმოადგენს, ან თქვას ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც ამას რაიმე ფორმით ადასტურებს და მე გავასაჯაროებ ამ დოკუმენტს, მე არაფერი არ მაქვს დასამალი. მე მაინც ვაპირებ ძალიან ბევრი რამის გასაჯაროებას და არანაირი პრობლემა არ იქნება, რომ ნებისმიერი დოკუმენტი, რომელსაც მიუთითებს პროკურორი, მე გავასაჯაროო. ეს არის ტყუილი, ეს არის ივანიშვილის ფარსი და ცირკი და ამ ცირკში იღებს მონაწილეობას მთელი საქართველოს სასამართლო და ძალოვანი სისტემა. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, ნატო ხაინდრავამ სასამართლო დარბაზში შესვლამდე განაცხადა და ასეთი სიტყვებით მიმართა და თქვენს რომ თქვენ უნდა გეშინოდეთ. ეს იყო თუ არა ერთგვარი მუქარა და როგორ აღიქვით თავად თქვენ? ეს არის ივანიშვილის მუქარების რა თქმა უნდა გაგრძელება, რომელიც ჯერ ზაზა შათიშვილის შემომითვალა, ახლა უკვე არ ერიდება და მისი ეს ვთქვათ თანამშრომელი პირდაპირ კამერების წინ ეუბნება დედაშენს, თურმე რამის უნდა გვეშინოდეს. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაშინების ცდილობა არის დაწყებული იმ 1000 მანქანიდან, რომელიც მუდამ დამსდევს, დამთავრებული მსგავსი განცხადებებით და შემოთვლილი წერილებით და ასე შემდეგ. მე კიდევ ერთხელ ვაცხადებ, არაფრის არ მეშინია და კიდევ თუ რაღაც დამიჭირეს, ჩამკეტეს და რაღაცა ზეწოლის ან ვიღაცის განადგურების შიშით რაღაცა ჩამაწერინეს, ეს იქნება ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ განხორციელებული რაღაც. მე წინასწარ ვამბობ, რომ არაფერ მსგავს ადგილი არ აქვს და არც ექნება. მადლობა ძალიან დიდი გიორგი ბაჩიაშვილს ესმედით პირდაპირ ეთერში, რომლის სასამართლო პროცესის რამდენიმე წუთის წინ დასრულდა თბილისის საქალაქო სასამართლოში. ჩვენ გქონდა შესაძლებლობა რომ გავსაუბრებოდით ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატსაც. მან თქვა რომ მოწმე ნატო ხაინდრავამ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიაწოდა სასამართლოს და დაადასტურა ის, რასაც ბიძინა ივანიშვილი ამტკიცებდა. თუმცა ჩვენ კითხეთ ოლიგარქი ივანიშვილის ადვოკატს, არსებობს თუ არა რაიმე სახის დოკუმენტი და არის თუ არა დოკუმენტურად მტკიცებულება წარმოდგენილი საქმეში, რომელთაც დასტურდება, რომ ფული, რომელიც ისესხა ქართულ ბანკისგან გიორგი ბაჩიაშვილმა, იყო ასეთი ჩანაწერი, რომ ამ თანხიდან მოგების ნახევარი ოლიგარქი ივანიშვილისთვის უნდა გადაეცა. რაზეც ადვოკატმა, ოლიგარქის ადვოკატმა თქვა, რომ არაერთი მსგავსი მტკიცებულება, თუმცა როდესაც ვუთხარით, რომ ერთი ასეთი მტკიცებულება დაესახელებინა, მან ცალსახა და პირდაპირი პასუხი ვერ გაგვცა. რაც შეეხება ნატო ხაინდრავას, მას გულზე დამაგრებული ვარდი უფრო აღელვებდა, ვიდრე
მედიის მიერ დასმული კრიტიკული კითხვები და ისე დატოვა სასამართლოს შენობა, რომ კონკრეტული კითხვებისთვის პასუხები არ გაუწია. თქვა ერთი ის, რომ თავად გიორგი ბაჩიაშვილის დედა დაემუქრა და არსებობს ჩანაწერი, სადაც ნატო ხანიდრავა ემუქრება ბიზნესმენ ბაჩიაშვილის დედას, რომ მათ უნდა ეშინოდეთ. არის ჩვენ ან დოკუმენტი, სადაც გიორგი ბაჩიაშვილს ბიძინა ივანიშვილის მოგება უნდა რა საკეთებ? გითხარით კალბატონო 2000 რა ინფორმაცია თან სასამართლოს შესვლამდე თქვით რომ აზრზე არ ახართ რაზე უნდა გელაპარაკათ და რისი უნდა ეშინოდეს ბაჩიაშვილის დედა შეგიძლიათ არა ბაჩიაშვილის დედა მაქეთ მითხრა მე დაგიქრა მომოწვევით დამემუქრა აი და პასუხი როგორ არის პასუხები არ გაგვთ კალბატონო 27 დეკემბერს როგორ გაგათენებინათ ნოტარიუსთან ივანიშვილმა? ой არა გენაცვალე კარგად მიდის ეს პროცესი? არ არის არაფერს არ მალამ იმ ფონზე, როდესაც ნატო ხანიდრავას და მისი ყოფილი მოადგილის დაკითხვის პროცესი სასამართლოში დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობდა და აღნიშნულთან დაკავშირებით შუამდგომლობა სწორედ პროკურატურამ დააყენა, რასაც ეწინააღმდეგებოდა დაცვის მხარე და თავად გიორგი ბაჩიაშვილი. ჩნდება ეჭვები და ვარაუდები იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც ოლიგარქი ივანიშვილი წარსდგება სასამართლოში და მას დაკითხავენ, ის პროცესი იქნება დახურული თუ ღია. პროკურორს აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ კითხვა დაუსვით, რაზეც პროკურორმა მიხეილ სადრაძემ ცალსახა პასუხი არ გაგვცა და თქვა, რომ კონკრეტულ მოწმეებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებები ღია იქნება თუ დახურული სასამართლო იქნება ინდივიდუალურად მიღებული. გიორგი, მადლობა. თანაინვესტირების ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი სასამართლო პროცესის დეტალებზე საუბრობდა გიორგი კვიჟინაძე, საქალაქო სასამართლოს